მიმდინარე სასწავლო წელი მე-12 კლასელებისათვის 20 მაისს, პირველკლასელებისათვის 27-ში, დანარჩენი მოსწავლეებისთვის უკვე 15 ივნისს დასრულებული იქნება. მთავრობამ გასული კვირის ბოლოს განათლების ანტიკრიზისული გეგმა წარადგინა, რომელსაც თათია ჩაფიჩაძე გაეცნო და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება დეტალების საქმენდლის მაყურებლებისათვის გასაზიარებლად. თათია, დილამშვიდობისა, როგორ აფასებს სამინისტრო ამ სეზონს და რა გეგმა აქვს ახალი სასწავლო წლის დაწყებისათვის, რა პასუხები მიიღე იმ პრეზენტაციიდან, რაც მთავრობამ კონდა. დილამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. განათლების მინისტრი ფიქრობს, რომ სემესტრი შედგა და მოსწავლეებმა ონლაინ გაკვეთილებისა და ტელესკოლის მეშვეობით სასწავლო პროგრამით გათვალისწინებული მასალის გავლა შეძლეს. როგორც პრეზენტაციაზე გაირკვა, განსაკუთრებული ცვლილებები არ იგეგმება არც მოახლოებულ ეროვნულ გამოცდებზე, ის არსებული ფორმატით და ბარიერით ჩატარდება, თუმცა ეპიდსიტუაციის გათვალისწინებით შესაძლოა ვადებმა აგვისტომდე გადაიწიოს და ერთ სექტორში მხოლოდ 10-მდე აბიტურიენტი დაუშვან. მიხეილ შხენკელს პრეზენტაციისას ერთი სიტყვითაც კი არ უხსენებია ის მოსწავლეები და მასწავლებლები, რომლებსაც არ აქვთ ერთის მხრივ ინტერნეტი და კომპიუტერი და მეორეს მხრივ საჭირო უნარები საიმისოდ, რომ ონლაინ რეჟიმში ემართათ საგაკვეთილო პროცესი. მინისტრი თვლის, რომ მიმდინარე წლის მეორე სემესტრში გასავლელი მასალის ალტერნატიული გზა ტელესკოლაა და ამით ყველა პრობლემა მოგვარებულია. მიუხედავად იმისა, რომ პრეზენტაციის შემდეგ ჩხენკელი მედიასთან კითხვებზე საპასუხოდ ჩამოვიდა, გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ ჩამოსვლას მოჩვენებით ხასიათს ატარებდა, ვინაიდან შეხვედრის ოთახი 5 წუთში კითხვებზე პასუხის გაცემის გარეშე დატოვა. ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა, როცა განათლების მეორედ მობრუნებული მინისტრი ჟურნალისტებთან ყოველ შემთხვევაში მათ ნაწილთან მაინც არ კონტაქტობს. თუმცა ორმაგად პრობლემურია ის ფაქტი, რომ ჩვენ უკვე რამდენიმე თვე ამ დანაკლისს არც მოადგილეები გვივსებენ. პარასკევამდე პრესსამსახურის პასუხი იყო ის, რომ პრეზენტაციამდე სამინისტრო ეთერებისგან თავს იკავებდა, თუმცა ჩვენ არც დღეს შეგვიძლია საჭირო თემებზე დავსვათ კითხვები, იმ მიზეზით, რომ ჩვენთან საურთიერთობოდ მათ კვირის 5 დღიდან 3 საათნახევრიან გადაცემაში დისტანციური გზით კონტაქტისთვისაც კი თავისუფალი 10 წუთი არ აქვს. ეს მაშინ, როცა პარასკევიდან მოყოლებული თემაზე განმარტებები ბევრ სხვა არხზე გაკეთდა, ისევე როგორც ზოგადად სხვა სამინისტროების შემთხვევაშიც ხდება ხოლმე. სამწუხაროა, რომ ხელისუფლებისთვის მხოლოდ კონკრეტული არხების მაყურებლების აზრია პატივსაცემი, ალბათ, როგორც მინიმუმ სამინისტროს წარმომადგენლების გამოსვლის შემდეგ ამ ქვეყანაში მცხოვრები მოსახლეობის ნაწილს არ უნდა ჰქონოდა განცდა, რომ მინისტრი პარალელური სამყაროდან საუბრობდა, სადაც მსგავსი პრობლემები არ არსებობს. რაც შეეხება კითხვებს, რომელიც ვერ დავსვით, ეხება რეალურ შედეგებს, რაც გვაქვს. ცალსახად ძალიან პოზიტიურია ის ფაქტი, რომ საკმაოდ სწრაფ რეჟიმში მოხდა Microsoft-ის პროგრამების დანერგვა, ტელესკოლის პროგრამა და ბევრი კერძო კომპანიისა თუ პირის მხრიდან დახმარება, რომ ონლაინ გაკვეთილები ჩატარებულიყო, მაგრამ საინტერესოა, რამდენი ბავშვია დარჩენილი განათლების საყოველთა უფლების გარეშე. რა გააკეთა სახელმწიფომ, რომ მაგალითად თერჯოლის რაიონის სოფელ თუში მცხოვრები მასწავლებლები და მოსწავლეები ჩართულიყვნენ ონლაინ გაკვეთილებში. შესაძლებელი იყო თუ არა ფინანსური დახმარება, ან რას აპირებს ხელისუფლება იმ შემთხვევაში, თუ კი შემოდგომაზე ვირუსის მეორე ტალღა გვექნება, მით უმეტეს, როდესაც სკოლების ნახევარში წყალიც კი არ არის. ან თუ არ გვექნება, რა ფორმით აღდგება, თუ გვექნება, უბრალოდ რა ფორმით აღდგება სასწავლო პროცესი და რა წესები იქნება დაცული. კარგია ტელესკოლა, მაგრამ საინტერესოა არსებობს თუ არა მონაცემები, რამდენმა სკოლამ გამოიყენა ის და საერთოდ რა გვიჩდება განათლების სექტორში კრიზისის მართვა. განათლების მკვლევარი სიმონ ჯანაში ამბობს, რომ საინტერესო იყო იმის დანახვა, რაც მიიჩნევს სამინისტრო პრობლემად და როგორ ხედავს მისი გადაჭრის გზებს. ამ პროცესში გამოიკვეთა ორი მიდგომა, ერთი რომელიც რესურსების შექმნას და მასზე ხელმისაწვდომობის გაზრდას გულისხმობს და მეორე ბრძანებებისა და რეკომენდაციების გამოცემას. ჯანაში ამბობს, რომ მეორე ნაწილი არაეფექტურია და საჭიროა არა მაგალითად რეკომენდაციების გაცემა უნივერსიტეტებისთვის, რომ სტუდენტებს თანხის გადახდის გეგმა გრაფიკი შეუდგინონ, არამედ ფინანსური რესურსის გამოყოფა, რომელიც ამ პრობლემას მოაგვარებს. ასევე ისეთი ინსტრუმენტების შემუშავება, რომელიც პროცესზე იქონიებს გავლენას და მაგალითად დაეხმარება მოსწავლეებს დისტანციური გზით სწავლების პროცესში. რეკომენდაციები არ არის პოლიტიკის ინსტრუმენტი, მაინც ესეთი გამართული და ეფექტური, საჭიროა ფინანსური რესურსების გამოყოფა, საჭიროა კონკრეტული ინსტრუმენტების შემუშავება, რომელიც მაგალითად მოაგვარებს აი პრობლემას, რომ სტუდენტებს უჭირთ საკუთარი საფასური გადაეხადოს სწავლის საფასური. ან მაგალითად საჭიროა ისეთი ინსტრუმენტების შემუშავება, რომელიც პროცესზე იგონებს გავლენას, მაგალითად დაეხმარება მასწავლებლებს, რომ მაგალითად ინტერნეტით ასწავლენ, ხო? მაგალითად ინტერნეტის სუბსიდირება, ესეთი პროგრამები, ხო? ეს პრობლემაა ზოგადად ის, რომ სახელმწიფო ძირითადად ლაპარაკობდა თავის მიღწევებზე და არა პრობლემებზე, მაგალითად არ უთქვამს არც ერთი სიტყვა იმასთან დაკავშირებით, რა გვიჭდება ამ კრიზისთან გამკლავება, მაგალითად რა არის ზარალი, თუნდაც ფინანსებში დათვლილი, რაც რამდენია მიაყენა სასკოლო სისტემას თუ საგანმანათლებლო სისტემას და როგორ ვაპირებთ ამ ზარალის აღმოფხვას. ამ ზარალის აღმოფხვა შეუძლებელია განათლების ხარისხის
წარილების არ არის ამოხრა იმითი რომ მაგალითად შემოიღებ ნიშნის გაუმჯობესების სისტემას. ამ პრეზენტაციაში იყო საინტერესო მომენტებიც, როდესაც მაგალითად 2006 წელს შემუშავებულ ინსტრუმენტებს შეფასების წარმოგვიდგენდნენ როგორც ახალ მოდელს. მას ჩემი აზრით საერთაშორისო აკარგინებს მასწავლებლებს ასეთი სამინისტროს მიერ. სამოქალაქო ინტეგრაციისა და ეროვნებად შორისი ურთიერთობების ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე შალვა ტაბატაძე ამბობს, რომ პანდემიის დროს სამინისტროს რეაგირება იყო ოპერატიული და ამის დასტურია ის პროგრამები, რაც შეიქმნა, თუმცა პრეზენტაცია იყო იმის თვალსაჩინო მაგალითი, რა არ უნდა წარმოედგინა განათლების სამინისტროს. ტაბატაძე ამბობს, რომ მაშინ, როდესაც მსოფლიოს წამყვანი საგანმანათლებლო ქვეყნებიც კი აღიარებენ იმას, რომ ყველა მოსწავლეს აქვს გარკვეული ჩამორჩენა და მცდელობის მიუხედავად ბევრი მოსწავლე განათლების მიღმა დარჩა, საქართველოს მთავრობის მხრიდან აქცენტი მხოლოდ მიღწევებზე და იგნორირება განათლების მიღმა დარჩენილ მოსწავლეებზე, როგორც მინიმუმ არასწორი საქციელი იყო. ტაბატაძე აცხადებს, რომ აქცენტი უნდა გაკეთებულიყო იმაზე, თუ როგორ გეგმავს სამინისტრო ამ უთანასწორობის აღმოფხვას, რა ინტერვენციებს განახორციელებს, რა პროგრამებს შესთავაზებს მოსწავლეებს იმისათვის, რომ ეს დანაკლისი შეივსო და ასევე აუცილებელი იყო წარმოდგენილიყო დისტანციური სწავლების შედეგები. აქ შესაძლებელია ყოფილიყო შეთავაზება სხვადასხვა პროგრამების, რომელიც ისედაც არსებულ უთანასწორობას განათლების ხელმისაწვდომობის და განათლების ხარისხის ცოტა მაინც აღმოფხვრა. სამწუხაროდ არც ერთი მიმართულებით არც ერთი სიტყვა არ იყო ნათქვამი, ანუ იყო ფაქტობრივად ცდილობა იმის, რომ საზოგადოებას მოჩვენებოდა, რომ ყველაფერი განხორციელდა ისე, როგორც ჩვეულებრივ რეჟიმში და არანაირი დაბრკოლება ამ პროცესში არ ყოფილა. მათ შორის წარმოუდგენელი არ ყოფილა თუნდაც შედეგები იმ ორი მიმართულების, ერთი დისტანციური სწავლების თუ მეორე ტელესკოლის, ანუ რამდენი ბენეფიციარი ყავდა, რა ფორმატით ხდებოდა გაკვეთილების მიწოდება, ინტერნეტ გაკვეთილები სად განხორციელდა და სად ვერ განხორციელდა, ტელესკოლის ყურებადობა როგორ იყო, რამდენად ხდებოდა ტელესკოლის ჩართვა სასწავლო პროცესში და მასწავლებლების მიერ რესურსად გამოყენება. მთელი ამ პროცესის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ ყოფილა, შესაბამისად თუ არ ვიცით ეს ინფორმაცია რთულია დაგეგმოს შემდეგი ღონისძიებები. რაც შეეხება ერთიან ეროვნულ გამოცდებს, განათლების მკვლევარები ამბობენ, რომ აქაც მთავრობა არასწორ აქცენტებს სვამს და საუბრობს იმაზე, რომ ფორმატს არაფერი ემუქრება, მაშინ როცა საკითხი ფორმატის საფრთხეებზე კი არა აბიტურიენტებზე გადის, ვინაიდან პანდემიის გამო უთანასწორობა მათ შორის კიდევ უფრო მეტად გაიზარდა. სიმონ ჯანაშია თვლის, რომ ხელისუფლების რიტორიკა ახალი შესაძლებლობების გაჩენაზე და ქმედებები ერთმანეთს არ ემთხვევა, ამის სადემონსტრაციოდ კი ეროვნული გამოცდების მაგალითით საკმარისია, რადგანაც მაშინაც კი, როცა მისი გარდაქმნა და შეცვლა აუცილებელია, ხელისუფლება ამას არ აკეთებს. უნივერსიტეტების გარეთ არსებულ კრიზისს შეუძლია გამოიწვიოს მნიშვნელოვანი კრიზისი უნივერსიტეტების შიგნითაც და თავისთავად ის რომ ერთი ინსტიტუცია ატარებს გამოცდებს და წვეთს იმას ვინ სად ისწავლის არის საფუძველი ამ კრიზისის. ასევე ამ კრიზისმა აჩვენა ის რომ უთანასწორობები არის უზარმაზარი მოსწავლეებს შორის, სკოლების ნაწილს აქვს რაღაც მაგალითად დისტანციური სწავლის ნაწილს არა, მაგრამ სახელმწიფო ამას არათუ აღიარებს, არამედ არც პასუხობს ამის აღები გამოცდების სისტემის შეცვლით. ის რომ თქვათ, რომ არაფერი არ შეცვლილა მათთვის და ყველა მიიღო შესაბამისი განათლება, რა თქმა უნდა ეს არის რეალობა და უთანასწორობა ამ თვალსაზრისით არის გაზრდილი. ანუ ნაწილმა აბიტურიენტების უფრო მეტი შესაძლებლობა მიიღო ამ პერიოდში, ხოლო ნაწილი აბიტურიენტების საერთოდ დარჩა ყოველგვარი შესაძლებლობის გარეშე მომზადებულიყო ერთიანი ეროვნული გამოცდების და მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული ცდილობები უმაღლეს საგამოცდებლო დაწესებულებების მხრიდანაც იყო, სახელმწიფო მხრიდანაც იყო, უნდა ვაღიაროთ, რომ ეს რეალობა აქვს, რომ უთანასწორობა გაზრდილია და ხელმისაწვდომობა შეზღუდული. ხელმისაწვდომობის პრობლემაზე საუბრობს განათლების კიდევ ერთი ექსპერტი რევაზ აფხაზავა ამბობს, რომ პანდემიურმა ვითარებამ უფრო გააქტიურა მსჯელობა იმაზე, რომ ეროვნული გამოცდების ფორმატი შესაძლებელია, თუმცა მისივე შეფასებით ეს სწრაფ რეჟიმში არ ხდება და პოლიტიკის გამტარებელმა უწყებებმა მზადება გამოცდების დასრულების შემდეგ უნდა დაიწყონ. რაც შეეხება პრეზენტაციას, აფხაზავა იმედს იქონიებს, რომ სამინისტრო დეტალურ შედეგებს და სამოქმედო გეგმას წარმოადგენს. სისტემამ გამოცდების ძალიან კაფიოდ უპასუხა კორუფციის გამოწვევებს, მაგრამ ხელმისაწვდომობის პრობლემები კვლავაც დგება და უთანასწორობის და ასევე დგას პრობლემა იმისა, რომ რამდენად აფასებს ეს გამოცდა, იმას რამდენად პროგნოზირებს ეს გამოცდა აბიტურიენტებში მათი შემდგომი განათლების მიღების შესაძლებლობას, ხო? ამ ხრივაც გარკვეული პრობლემებია და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ გამოცდების სისტემის გადახედვაზე ვიფიქროთ იმისთვის, რომ ჩვენ
მომავალი ინტერვენციები დავგეგმოთ განათლებაში და რეალურად განათლების პოლიტიკა რა ამტკიცებულებებს ემყარება, გავიგოთ, ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ გქონდეს ასეთი ტიპის ინფორმაცია უფრო დეტალურად და ამის დაპირება ჩვენ მოვისმინეთ, რომ ეს დეტალური გეგმა დაიდება. როგორც უკვე გითხარით, სამინისტროს წარმომადგენლებთან კითხვების დასმის შესაძლებლობა არ გვაქვს, მაგრამ საუბარს ძალიან საინტერესო რესპონდენტთან ვაგრძელებთ. საერთაშორისო და შედარებითი განათლების მკვლევარი ჰონგის უნივერსიტეტის განათლების ფაკულტეტის ასისტენტ პროფესორი ნუცა კობახიძე გვერდდება პირდაპირ ეთერში სასაუბრად. მოგესალმებით ნუცა, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში თქვენთანაც შეფასებით მინდა დავიწყოთ, რამდენად წარმატებით გაართვა საქართველოს განათლების სისტემა პანდემიასთან ბრძოლას თავი და რამდენად ეფექტურია ის პროგრამები, რაც ჩვენ დავნერგეთ. მოგესალმებით თათია, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ საქართველოს იმ ქვეყნების რიცხვია, რომელსაც მთავარი პრობლემა რაც შეექმნა, იყო ინტერნეტის ინფრასტრუქტურა, ტექნოლოგიების ხელმისაწვდომობა და ასევე კომპეტენციები ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებასთან დაკავშირებით, როგორც მასწავლებლების, ასევე მოსწავლეების მხრიდან. ეს პრობლემებიც არ არის უნიკალური, ბევრ ქვეყანას შეექმნა, მაგრამ როგორც ჩანს, განვითარებულ ქვეყნებში მეტად შეეხო, ვიდრე ვთქვათ ჰონგ, სადაც მე ახლა ვიმყოფები, აქაც არის მსგავსი პრობლემები, მაგრამ რა თქმა უნდა, მასშტაბი არის ძალიან მცირე. ამიტომ არის, რომ სულ ვლაპარაკობთ ხელმისაწვდომობაზე, ტექნოლოგიების გამოყენებაზე, ახლა თქვენს გადაცემას უსმენდი და აქაც სულ ვლაპარაკობთ აი ამაზე. და იმაზე, რომ თქვათ, მოსწავლეები დარჩნენ სასწავლო პროცესის მიღმა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელია, რომ ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ მეორე მხრივ უნდა აუცილებლად ვისაუბროთ იმაზე, რომ ისინი, ვისაც ტექნოლოგიები, ან შესაძლებლობა ჰქონდათ ტექნოლოგიებით ესარგებლად, რა ხარისხის განათლება მიიღეს. ანუ ტექნოლოგიები არის მხოლოდ ინსტრუმენტები, რომელიც უზრუნველყოფს ამ შემთხვევაში განათლების მისაწვდომობას, მაგრამ ეს არ ნიშნავს ხარისხს. ამიტომ ის პრობლემები, რომელიც საქართველოს განათლების სისტემას ჰქონდა, არსად არ წასულა. ეს არის მასწავლებლთა პროფესიული მომზადების კომპეტენციების, საგნებრივი კომპეტენციების პრობლემა, ეს არის სახელმძღვანელოების, კურიკულუმის და საერთოდ მოსწავლეთა დაბალი ინტერესი სწავლის პროცესის მიმართ. ეს პრობლემები არსად არ წასულა, ამიტომ არ უნდა გამოგვჩეს მხედველობიდან ხარისხი და პედაგოგიკა, ან ტექნოლოგიები არ ნიშნავს ხარისხიან განათლებას. შეიძლება და ნუცა გაეკეთებინა ამ შემთხვევაში სახელმწიფოს იმისთვის, რომ უფრო მეტი ჩართვა მომხდარიყო, თქვათ, შეეთავაზებინა ინტერნეტის პაკეტები თუ ასე შემდეგ. როგორ გაუმკლავდა ამ ტიპის პრობლემებს სხვა ქვეყნების წარმომადგენლები, რას აჩვენებს საერთაშორისო გამოცდილება ამ შემთხვევაში? უნდა ვთქვათ, რომ განათლების სამინისტრომ გადადგა სწორი ნაბიჯები, 3 ძირითადი მიმართულებით მე ვიტყოდი, ეს არის მასწავლებლებისთვის ელექტრონული პლატფორმის შეთავაზება, ეს არის Teams-ი, ლიცენზირებული პროგრამა, მეორე ეს არის პორტალი LG, სადაც მუდმივად აღწევდა ინფორმაცია და კარგია, რომ ქართული რესურსები შეიქმნა და მესამე ტელესკოლა ასევე კარგი პროექტია. მაგრამ არც ერთი აქედან უნიკალური არ არის. მოდი ვთქვათ, სხვა ქვეყნებაც განახორციელეს ესეთი პროექტები. აი მაგალითად ტელესკოლა, რომელიც მე მომწონს, იმიტომ რომ ხარისხიანად გაკეთდა და მადლობას ვეთქვი აქედან ტელესკოლის მასწავლებლებს, მათი პროფესიონალიზმისთვის. ტელესკოლა ძალიან ბევრ ქვეყანაში, 50 ქვეყანაში გაკეთდა, ეხლა პანდემიის დროს, ზოგიერთ ქვეყანაში არსებობდა, ისედაც ტელეგაკვეთილები და მათ ასე ვთქვათ დააშენეს. მაგალითად ჩვენს რეგიონში სერბეთს, რუმინეთს ჩეხეთს, უზბეკეთს, აზერბაიჯანს, რუმინეთში საერთოდ ტელესკოლა ქვია. აფრიკის 15 ქვეყანაში არსებობს ტელესკოლა, აგერ აზიაში მას ჩინეთს აქვს, ირანს აქვს, ვიეტნამს აქვს. ძალიან ბევრს, ანუ უნიკალური აქ ხედი არაფერი არ არის. ამიტომ როდესაც შეფასებაზე მიდგება საუბარი, საჭიროა რომ ცოტა უფრო ბალანსირებულად შევხედოთ, ანუ ამ სიტუაციას კარგია რომ თქვათ ისინი ის რაც გაკეთდა შევაფასოთ და არ დაგვავიწყდეს მასწავლებლების გამხნევება, იმიტომ რომ მათ შეასრულეს ძირითადად ყველაზე მთავარი ფუნქცია, მაგრამ ზომიერების გზნობა არ უნდა დავკარგოთ და არ უნდა ვთქვათ, რომ ეს არის რაღაც უნიკალური, რომელიც სხვაგან არ განხორციელებულა. ნუცა, რა არის ის დანაკლისი, რაც ბავშვებმა მიიღოს? თქვენ საუბრობდით ცოტა ხნის წინ, რომ ჯერ არ გვაქვს მონაცემები, რა გავლენა მოახდინა სკოლების დახურვამ ვირუსის შეჩერებაზე, მაგრამ გვაქვს მონაცემი, რა დაკარგა მოსწავლეებმა ამ გზით. რამდენად დიდია ეს ზარალი და რა გზებით შეიძლება მისი შევსება მომდევნო სასწავლო წლების განმავლობაში მოხერხდეს?
განაკლისი არის, მაგრამ ძალიან რთულია ეხლა ამ ეტაპზე, იმიტომ რომ სემესტრი არ დამთავრებულა, ჩვენ გვჭირდება კარგი შეფასება აი ამ სიტუაციის. ბევრი რამე დაკარგა და აქ სხვადასხვა ტიპის მოსწავლეზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი და კიდევ ერთხელ შეფასება არის საჭირო. მაგალითად, როდესაც უთანასწორობაზე ვლაპარაკობ, რატომღაც ყოველთვის ვლაპარაკობ იმ მოსწავლეებზე, რომლებიც ამ პროცესის მიღმა დარჩნენ, მაგრამ ისინი, ვინც ჩაერთნენ, მათ შორისაც არის ძალიან დიდი უთანასწორობა. მაგალითად, ზოგს სახლში აქვს კარგი პირობები, ზოგს მშობელი ყავს, უფრო არის ჩართული ამ პროცესში და ეხმარება, ზოგს არან თვითონ იმ მოსწავლეებსაც კი, ვისაც ტექნოლოგიებით გამდიდრებული, ან ტექნოლოგიების საშუალებით ჰქონდათ სწავლების პროცესი, მათ შორისაც არის ძალიან დიდი განათლების უსკული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როდესაც სასწავლო პროცესი აღდგება სექტემბერში, ხო, აი მოხდეს შეფასება იმისი, რომ აი ამ სემესტრში რა ისწავლეს, რა ჩავარდნები ქონდა, რა თქმა უნდა, ყველგან ეს ჩავარდნებით და ხაროზებით წარიმართა ყველა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში, მაგრამ თავარი რომ მე რა გააკეთოს. რეალური მონაცემები ქონდეს და მხოლოდ დადებითი არ გაკეთეს, ასე ვთქვათ, და პრობლემებიც ალბათ მაქსიმალურად იყოს წარმოჩენილი, რომ მე მოგვარდეს. სკოლების გახსნა ახსენეთ და ამაზეც მინდა რომ მკითხოთ ივნისსმა იუნესკომ მსოფლიო ბანკმა შეიმუშავა სკოლების გახსნის ჩარჩო ერთგვარი გეგმა, როგორ უნდა გაიხსნას, რა გზებით, რა ეტაპების გავლით იმისთვის, რომ უსაფრთხოება მაქსიმალურად შენარჩუნდეს საგაკვეთილო სივრცეში. სკოლები იმედია რომ გაიხსნება სექტემბრისთვის, ნუ ეს ცხადია ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე იქნება. ბევრ ქვეყანაში სადაც გაიხსნა, ეხლა ჰონგში მაგალითად ამ თვის ბოლოს იხსნება სკოლები, ხდება ეტაპობრივი გახსნა, ჯერ ხდება მაღალი კლასის მოსწავლეების დაბრუნება სკოლაში, შემდეგ საშუალოსის, შემდეგ დაწყებითი კლასის და ბოლოს უკვე ბაღების მოსწავლეები ბრუნდებიან. პირველ რიგში აქაც მნიშვნელოვანია შეფასდეს სიტუაცია სკოლებში გვაქვს თუ არა თქვა სანიტარული და ჰიგიენური სიტუაცია არის თუ არა წყალი ხშირად ლაპარაკობთ საქართველოში ძალიან ბევრ სკოლაში არ არის წყალი ნამდვილად და ეს ძალიან დიდი პრობლემაა და საინტერესო ამ მიმართულებითაც ამის დროს რას გეგმავს ახალი სასწავლო წლისთვის ეს ელემენტარული სერვისი თუ მაინც იქნება შეთავაზებული მოსწავლეებისთვის ალბათ გადამწყვეტი იქნება ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ამის გარეშე ვერავინ ვერ დაბრუნდება სკოლაში, თუ არ იყო ანტიკრიზისული პირობები, ასევე უნდა შეიმუშავოს პროტოკოლი, ეს იქნება ნიღბების ტარება, ეს იქნება ფიზიკური დისტანცირება, ეს იქნება დეზინფექცია საკლასო ოთახების და ასე შემდეგ. ანუ ასევე უნდა შეიქმნას გეგმა, თქვა რა ხდება, როდესაც მოსწავლე ხდება ცუდად. ხო იგივე სკოლის კლასტერები არ შეიქმნას და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ძალიან სერიოზულად გასაგებია პროცესი და კარგი ის არის რომ სხვა ქვეყნებმა გახსნეს და ბევრი ხსნის და საქართველოს როდესაც ეს ეტაპი მოუწევს, მას შეუძლია საერთაშორისო გამოცდილებით ისარგებლოს და გაიწყოს. განსაკუთრებით დისტანციური ნაწილი ძალიან რთული იქნება სკოლებში გასაკონტროლებლად ბავშვების დაჭერა, ასე ვთქვათ, შესვენებებზე და მათ შორის დისტანციის ეს მიმართულებაც მნიშვნელოვნად საყურადღებო იქნება და საინტერესო ამ მიმართულებითაც ევროპული ქვეყნების გამოცდილება. გასაკვირველია, კვების საკითხი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა დღეს მაგალითად ჩემს შვილს, რომელსაც სწავლა ეწყება თვის ბოლოს, უთხრეს რომ იქნება მხოლოდ ნახევარი დღე და ამ ცირე ხნის განმავლობაში უთხრეს რომ კარგი იქნება თუ არ შეჭამთ საჭმელს, მოხვალთ სახლიდან ისე რომ არ მოგიწიოთ სნექების საჭმლის ჭამა, იმიტომ რომ ცხადია რომ ამ დროს ნერვების მოხსნა უწევს ბავშვებს და რისკები იზრდება. ანუ ყველა ეს დეტალი უნდა იყოს გათვალისწინებული. ნუცა ეროვნულ გამოცდებზე რომ მინდა ასევე მოვასწრო თქვენთან კითხვის დასმა, როგორ ფიქრობთ, რამდენად იყო იმის შესაძლებლობა, რომ რაიმე ფორმით გადაწყობილიყო და სხვა სისტემა ქონოდა შეთავაზებული აბიტურიენტებს, რომლების ნაწილიც დაზარალდნენ ისევ და ისევ უთანასწორობის გამო. თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს? იცით რა, თუ იმას მეკითხებით, რომ ონლაინ რეჟიმში შეიძლებოდა თუ არა ჩატარებულიყო, ან თეორიულად შესაძლებელია, მაგრამ ძალიან რთულია და ძალიან ბევრ დაგეგმას მოითხოვს ადაპტაციას, ამიტომ ამ ეტაპზე ეს ვერაფრით ვერ მოესწრება და უნდა ჩატარდეს ისე როგორც სხვაგან ტარდება. ეხლა ჰონგში მიმდინარეობს ესე ვთქვათ, აქაური ეროვნული გამოცდებით, ჩვეულებრივად სკოლებში, პური დისტანცირებით. ანუ ეროვნულ გამოცდებში მთავარი პრინციპი ეს არის ერთნაირ პირობებში ჩაყენება მოსწავლეების, აბიტურიენტების, ხო? ონლაინ რეჟიმში ეს იქნება ძალიან რთული.
ამიტომ სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს, რომ ერთ სივრცეში, საფრთხო სივრცეში, ფიზიკური დისტანცირებით, თქვა, ლოჯისტიკურად ისე უნდა მოეწყოს, რომ აბიტურიენტები ერთ მხრიდან შედიან, მეორედან გადიან, დეზინფექცია უნდა მოხდეს, მერხების და ხა ჰონგში მაგალითად რობოტები გამოიყენეს, სიცხეს უზომავენ რობოტები და ეს მაღალი ტექნოლოგიების გამოყენება. იქ სადაც ეს არ შეიძლება, ანუ ეს ვერ მოხერხდება საქართველოსნაირ ქვეყანაში, აი ლოჯისტიკურად უნდა კარგად დაიგეგმოს პროცესი, ისე რომ არ მოხდეს მაგალითად შეჯგუფება მოსწავლეების, აბიტურიენტების. აი როგორც ვიცით, ეროვნულ გამოცდებზე ძალიან ბევრი გულშემატკივარი ვარიყავთ, ხო? გარეთ ელოდებიან და აი რაღაცნაირად უნდა მოხდეს ისე რომ ძალიან მცირე რაოდენობის აბიტურიენტი ერთ სივრცეში დაჯდეს ჰიგიენური ნორმების დაცვით და აი ასე უნდა ჩატარდეს. სხვანაირი გამოსავალი არ არის და რაც შეეხება უთანასწორობას, ფორმატის მიმართულებით და თქვა იგივე ბარიერის კუთხით, იმიტომ რომ ბევრ მოსწავლეს მაგალითად არ ქონდა საშუალება სკოლაში სიარულის, ვიცით რომ ბევრს არ ქონდა საშუალება რეპეტიტორებთან სიარულის, ტელესკოლა რამდენად იყო იმის ალტერნატივა, რომ იქ მოესმინათ და ისწავლოთ, ანუ ამ მიმართულებით ან ბარიერის დაწევა, ან სხვა გამოცდების შეიძლება შემცირება, ან არ ვიცი რაღაცა სხვა მიმართულებით გადაწყობა, უფრო ამ მიმართულებით იყო ჩემი კითხვა, ეს რამდენად იყო შესაძლებელი. როგორ ფიქრობთ? იცით რა, უთანასწორობას ვერ გავიქცევით და ისე იმას ვიტყვი, რომ ის პრობლემები, რაც არსებობდა, ეს უბრალოდ პანდემიამ წინ წამოწია. უთანასწორობა მაშინაც არსებობდა, მანამდეც არსებობდა. მაგალითად, რეპეტიტორობის საკითხი. ეხლა ძალიან ბევრი მოსწავლეს იმას, ვისაც რესურსები აქვს, მის ოჯახს მიუწვდება ხელი, აქვს რეპეტიტორობა ონლაინ. შესაბამისად, ძალიან ბევრს იგივე სოფლად მათ აღარ შეუძლიათ ფიზიკურად მივიდეს თავიანთ მასწავლებელთან, რეპეტიტორთან და შესაბამისად ისინი უფრო ცუდ სიტუაციაში არიან. ანუ ეს უთანასწორობა ადრეც იყო, რესურსები მდიდარი ოჯახებიდან სხვანაირ განათლებას იღებს, სხვანაირ ხარისხს. თანხმდებით მოკლედ იმაზე, რომ ფორმატი და ეროვნული გამოცდები შესაძლებელია სამომავლოდ და იმედია იქნება გათვალისწინებული. დიდი მადლობა ნუცა თქვენი დროისთვის, ნუცა კობახიძე, ჰონგ-კონგის უნივერსიტეტის განათლების ფაკულტეტის ასისტენტ პროფესორი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.